I'm a
ძმებო, ვიძებო, თუ ყველა მინა დაგლოცოთ, ჯიგრებო, ქართველებო, ერთად გაგვიმარჯოს, ერთად გაგვიმარჯოს. სულ გახარებულები იყავით, ვისაც ვიცაი გაივლ გამოივლის და კაი თვალს გამოგვაყოლოს, ყველა იბადავიას გაუმარჯოს, ვისაც არ და მარტო მე მიყუროს 24 საათს. შემოგეო. აი ხაი. დიახ, დიახ. აჰო, ერთ მიგა უნდა მოგეო. ეს ჩიქი მოჩიქა ჩიქა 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 იყოს იყოს არა უშვი დაუმართი ეე გია, მართალი ხარ გია, ეს ხალხი დაულოდა. რა ძმო? გია, ყველა ქართველი ადამიანი გაგიფხიაო. ესაც უყო ძმო, ეს ხალხი ყოველთვის და აი ეს ხალხი და იმით მინდა რომ მიუტანო. აი პატარა ბავშვი. აი ხალხი გა. მოერიდა, გაიგე ვერა. დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა, აი ხალხი. საკი და უცა მოიყვანე და 60 კილოზე თქვენით არისო და გავთი შენ რა რა. აბარა აზრი არა, გვაშავს 70-დან დააგდი. თქვენი ბიჭი არის? ხო. ვარ სლა. ეს რა გიზარდა? არა, ყველა ფერს ჩაატარებს ახლა აი. რომელ მუშზე ნაბარ მე აი ნეგატივი აა რა აი მუშზე მე დიდი ზეშორი ხო და ეს ახალი ზოთა რასთან იეხარდა ვა შეგატ პატიხონ გოგო არა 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 პატიხონ თუ პატიხონ რა შეგატყეთ გავა არა ვეშვი აშენა გასინება ჩემო წყარო წყარო ხინულა
ვიქე მუსდამე ფარადი ვეშენ ქორწილში ბოლა Shetan alezim tari yarekalo.
Ropel tawana tu ikut itu apa?
მაგას ვერ ნახო, წავედი, წავედი, ბრა. ე, მისები. ე, ჩემი სათვალეა, ჩემი. მის, არა. კაროჩი, მისები გამოვიდი 9 კილომეტრი. არა, ეხა დავაგდეთ, ეხა დავაგდეთ. ეხა არა, მერე ერთი. არა, არა, მიდი, წადი, წადი, კაცი, სათვალე ზურგი. ერთი ერთი ზურგი, ერთი ზურგი. მომწონა? ვერ ნახო, ვერ ნახო, ვერა. აქ დავაბანასებია. მომწონა? ვერ აქტივში. მიგაუშე. Thank you.
მიყვანეს კალილა მასის ქიანი შვიდი მაყარი თალმაიყა სვითავეს ქედოს ქიანი არმარი შალაბაყარმა სავისო ერის ქიანი წყალასი წარო მივიდნე დაგრახალების ქიანი არმარი შალალაბაზმა სავისო ერის ქიანი ალათი წარო მივიდნე დაგრახალების ქიანი ჯერჯერ ყოფილვარ მაყარში ბესაც ვარ გადანახალი ისკი არ კანი გონია დედუბას ქუჩის ბაყარი ბეთონუ მოშლი აცახი ისარა გახარებასა ქალების ქორწინებასა ქალების დასტურებასა ბეთონუ მოშლი აცახი ისარა გახარებასა ვაჟების ქორწინებასა ქალების დასტურებასა ირმა დაგლასოს ფისამან და ცირმა ბარდიმისამან ალა ვერცინდა გივარგი ლეთაში ლობის ისამან ერთონუ მოშლი აცახი ისარა გახარებასა ვაჟების ქორწინებასა ქალების დასტურებასა ვაჟების ქორწინებასა ქალების დასტურებასა молодец настоящий мужик ეხლა ხეთა თოფურიას არაფერდა სამარგალო მაყვალა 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 პლიზ პლიზ მაყვალა იქირა ქალა ისიტუტე ეცურეთი და დავდავა არევითი შედი დოლები დაუდება მაყვალა არევითი შედი დოლები დამშენა ხო აბაბუჯო მაყვალა დედავითე დავაკეცია შედაგი დავა ბახი ჯორე კო
გორდა მეგანტიგო რასკანო ჩიგედაფი ბაღიჭა ფერატიე მარა მასი გოგა ყველაზე მაგარი I am ugly but I will put for you ანდრო სადაც ვიყვანადი შინაო ვიდე ვიყვანადი
I'm a